ორი ძმა, ერთი სახელი. ეს გზა სისხლით არის დაწერილი. Brothers win, დაიმახსოვრე ეს ბრძოლა ჩვენთვის არის შექმნილი. ნულიდან დავიწყეთ, არავინ გვიცნობდა, მაგრამ მქონდა მიზანი, რომელიც გვამოძრავებდა. ერთი რომ დაიღლებოდა, მეორე დგებოდა. ეს არის ძმობა, რომელიც არასდროს ნებდება. თუ ერთს ეშლება, მეორე ასწორებს. თუ ერთს ეშინია, მეორე ამხნევებს. გარედან შეიძლება ვერ დაინახონ, მაგრამ ჩვენ ვიცით რა ფასად მოდის ეს ნაბიჯები. არ გჭირდება ნიღბები ან თამაში, ჩვენ რეალურები ვართ ეკრანზე ცხოვრებაშიც. და თუ ოდესმე მტვერვალს მივაღწევთ, ეს იქნება ორი ძმის ისტორიის შედეგი. ეს გზა გრძელია, რთული, მძიმე, მაგრამ ძმასთან ერთად მარტივი, რადგან როცა სისხლი სისხლს ეჯიდება, გამარჯვება უკვე სახელში წერია. Brothers win, დაიმახსოვრე კარგად, ეს ხმა ქუჩიდან მოდის პირდაპირ. ორი ძმა, ერთი ოცნება და წინ მხოლოდ გამარჯვება დარჩენილი ახლა. Brothers win, დაიმახსოვრე კარგად, ეს ხმა ქუჩიდან მოდის პირდაპირ. ორი ძმა, ერთი ოცნება და წინ მხოლოდ გამარჯვება დარჩენილი ახლა. დღეს თუ გვიცნობ, ხვალ უფრო მეტად, ეს მხოლოდ დასათექსია გზის. ორი ძმა, რომლებსაც ერთად ყველაფერი შეუძლიათ გესმის.